ახლა ჩვენ ბოლნისის რაიონის სოფელ რატევანში ვართ. დღეს ჩვენ რძის გადამამუშავებელ საწარმოს ვეწევით და თელ ტექნოლოგიურ პროცესზე ვისაუბრებთ. ანუ მინდვრიდან ძროხიდან დაწყებული საბოლოო პროდუქტი დასრულებული. ეს საბოლოო პროდუქტი კი ყველია. სტატისტიკური მონაცემებით საქართველოს მოსახლეობა ყოველწლიურად 400 მილიონ კილოგრამ ყველს მოიხმარს. აი თურმე როგორ გვყარებია ქართველებს ყველი. გემოდელ გადაცემაში საწარმოს მეპატრონესთან და ვეტერინართან რძის უმრავლობაზე ვისაუბრებთ. გადაცემის ბოლოს კი ვიდეო გაკვეთილს, ანუ სასარგებლო და საინტერესო რჩევებს შემოგთავაზებთ. გამარჯობა ბატონო მიხეილ. მოგესალმებით. კეთილი იყოს შემიფეხი. დილიდან ცოცხალი სამუშაო პროცესი გაქვს, როგორც ხედავ, რძის მიღება მეც, ხო? ყოველდღიური საქმიანობა ასე მიმდინარეობს საწარმოში. როდის გაიხსნა თქვენი საწარმო? ოქტომბრის 13 რიცხვში. სულ ახალი ახსნა. კი, წელი არ არის. რატომ გადაწყვეტეთ ამ საქმეს დაკავებულიყო? სოფელი ახლო სოფელში ვარ, მესაქონლების კუთხეა მოგვეწონეს დარგი და მივყევით ამ საქმიანობას კლიენტელი ოჯახი. სწორად როგორ უნდა იქნეს შერჩეული ადგილი თქვა ლოკალურად? ალბათ სად არის უმჯობესი რომ თქვა აშენდეს ის საწარმო? და გარემო პირობები როგორი იქნება? ძირითადად ალბათ უნდა გაკეთდეს აქცენტი სადაც ხო მეცხოველეობა. შემდეგ კომუნიკაციები ყველაფერი რომ იყოს. ესე იგი იმ რეგიონში სადაც მეცხოველეობა არის განვითარებული. კი, ახლო სადაც არის რომ ნაკლები წვალების საფუძველზე შემოიტანა პროდუქცია და დაიწყებს გადამუშავებას. რაც ახლო არის უფრო საღდა სუფთა პროდუქციას მიიღებ. ხო? ახლა ძირითადად რძენ და მესაქონლეობაშია განვითარებული, მაგრამ თასად და ქალაქთან შუაში რო არის, მაგან უფრო შეუწყო ხელი ამ ყველაფრის განვითარებას, რომ პროდუქციაც თავის დროზე მოდის, აგედაც პროდუქცია თავის დროზე მიდის. ძირითადად მაინც ყოველთვის დისტრიბუცია პრობლემა, ხო? პროდუქციის. რაც დროულად მიაღწი ეს მომხმარებელს პროდუქციას. ესე ქალაქთან სიახლოვეს რა თქმა უნდა გულისხმობთ დედაქალაქს. დედაქალაქს, რა თქმა უნდა, ძირითადი რეალიზაცია მაინც მარტივდება ყველაფერს. გასაგებია. რეალიზაციაზე ცოტა ბოლოს ვიესაუბროთ, მანამდე დავიწყოთ აქ რძის მიღებით, ხო? საიდან იბარებთ რძეს? ძირითადად ვიბარებთ დმანისის რაიონის სოფლებიდან და მარნეულის სოფლებიდან. ალგეთი და საბირკანდი, ქურთლარი, ასე სოფლებია იქით. ეს იქნება ქვემო ქართლის რეგიონი. ქვემო ქართლში კი ბატონო. და როგორ ხდება მიღება თქვა თავად მოაქვს სოფლებიდან? მოსახლეობაში დადის ჩვენი მანქანები, ადგილზე კრიბავენ, გვაქვს იქვე დანადგარები და დამონტაჟებული რძის გამოცემელი დანადგარები. ყოველდღურად რამდენ ლიტր რძეს იღებთ ახლა? შეჯიბრებით თითქმის 3 ტონამდე ნავდივართ. პერსპექტივა კიდევ არის. რესურსი რამდენია თვითონ ქარხანას? ალბათ 25-ი, 20-25 ტონას დამუშავებს რომ იყოს. ძალიან კარგი რესურსი დიდი ქონია, ასე რომ გეგმებიც გექნება დაწყვეტილი. რა თქმა უნდა, კი. მთლიანად გავიაროთ მაშინ მთელი ციკლი, თუ შეიძლება. კი ბატონო, მოგზადი შევიდეთ წარმოების პროცესსაც დაგასწრებთ. ნახავთ ყველაფერს, რასაც გავაკეთებ შემდგომში ქარხანაში. ეს არის ჩვენი საწარმოო ფართი, სადაც ხდება ბოლო მთლიანი ტექნოლოგიური პროცესები რძის მიღებიდან შემდგომ. სტანდარტების დაცვა და უსაფრთხოება მნიშვნელოვანია საწარმოსათვის. კი, რა თქმა უნდა. როგორ დაიცავთ ეს სტანდარტები? ძირითადი გამოხვილებულია ყურადღება სიცუფთავეზე, თავიდანვე სიცუფთავეზე, მწერებზე, კანალიზაციაზე, თვითონ წყალზე რა კატეგორიის წყალს ხმარობ, რამდენად ვარგისიანი არის. აუცილებელია პასტერიზებული რძისგან გაკეთებული პროდუქცია მიაწოდო მომხმარებელს. უნდა იყოს დაცული ასევე შენობა, ნაგებობა, ფარდები არის, მწერის საწინააღმდეგო ფარდები არის, ვადეები არის გაკეთებული ყველგან. თვითონ წარმოებაშიც კანალიზაცია, რასაც ეძახით, უნდა იყოს ისეთნაირად, რომ კანალიზაციიდან სუნი არ ამოდიდეს, კლაპნები უნდა იყოს. აუცილებელია ხელსაბანები, ხსნარები შესაბამისი, რითაც ხდება თვითონ საწარმოს დამუშავებაც და თვითონ პერსონალის, ასე ვთქვათ, გიგიენური საკითხები. აუცილებელია საწარმოში ჰქონდეს ბაქტერიოლოგიური ნათურები, რომელიც მაღლა არის დამონტაჟებული ჭერზე. აუცილებელია კიდე ვენტილაციის სისტემა, როგორც სისუფთავის კუთხე, ასევე თვითონ ჯანმრთელობისთვისაც მუშა პერსონალისთვის. მე როგორც ხედავ, თქვენთან ყველა ეს სტანდარტი დაცულია. მაქსიმალურად ვესწრებით, რომ ავყვეთ თანამედროვე ცხოვრებას. შემდგომი პროცესი ძირითადი არის მაინც პასტერიზაცია, სადაც რომ ამ პატარა დანადგარის რძის ფილტრიდან გავლით
შემოდის პასტერიზაციაში, პასტერიზებული ძე შემდეგ მიეწოდება მილებით ყველის ვანაში, რომელიც შეგებდებოდა, თუ შეიძლება ავბრძანდეთ მაღლა. აქ გროვდება უკვე რძე. კი ბატონო. ამ ვანაში ხდება ძირითადად რძის მიღება და ყველის ჩადედება. ასე ვთქვათ, პეპსინის ადედებთ ყველას, პეპსის უშვებით. გააჩნია რა კატეგორიის ყველს ვამზადებთ. ამჟამად ჩვენ გვინდა მივიღოთ ჩვეულებრივი იმერული ყველი, ასეთი შეკვეთა გვაქვს ამ დღესდღეობით ამ ქარხანას. შემდგომში დაველოდებით, ჩადედება ყველი და გადავალთ ქვემოთ და იმას გაჩვენებთ, როგორ ვიღებულობთ იმერულ ყველს შემდგომ. სანამ ყველს მივიღებ, ძალიან მნიშვნელოვანია რძის ხარისხი. ამ შემთხვევაში სადამოწმეთ. კი ბატონო, გვაქვს ჩვენი, კი ბატონო, გვაქვს ჩვენი ლაბორატორია, რაც საშუალო ქონდა ვაკეთებთ რძის ხარისხს, ცხიმიანობას, პროტეინებს, თუ არ არის მოხდილი, თუ არის შიგი წყალის შემცველობა რამდენ პროცენტიანი არის და რამდენად ვარგისიანად თუ რძე სიმჟავე როგორ აქვს, ამასაც ვსინჯავთ და მის შემდეგ უკვე ვიცით რა უნდა უშველოთ და როგორ მოვექცეთ ფიზიკურად ჩვენ პროდუქციას. ეს რძის უვნებლობა სადამოწმეთ. გვაქვს ჩვენი პატარა ლაბორატორია, სადაც შეგვიძლია რძის მიღება და შემოწმება, რას ცხიმიანობა გავსინჯდა, წამორძადეთ თუ შეიძლება და გაჩვენებთ ამ პროცესაც. ეს არის ჩვენი ლაბორატორია. სადაც ვაკეთებთ ლაბორატორიაში რა დადადგარები უნდა იყოს ადგილზე, მოთხოვნა როგორია? ამჟამად ჩვენ ვსინჯავთ რძის ცხიმიანობას, ვსინჯავთ აგერე ლაკოსკანით. ვსინჯავთ ასევე ჟავიანობას, რამდენად ვარგისიანი არის რძე, რომ პროდუქცია, რა სახის პროდუქცია გამოუშვა და მივიღოთ. და მის შემდეგ უკვე გადავდივართ წარმოების პროცესში. და სხვა დანარჩენი უსაფრთხოების ზომებს თქვა, სადგადიღაც დანარჩენს, რასაც კი ქვია თლიანობაში მიკრობიოლოგია და რაღაცა ვაკეთებინებთ თბილისის ლაბორატორიაში, ხელშეკრულო დადებული, როგორც რძისას, ასევე ყველა პროდუქციისას, ყოველთვიურად რა პროდუქციასაც უშვებთ ჩვენ. იმერულ ყველს, სულგუნს, თავყველს, ქართულ სულძაღი ლორს, ნაწილს და ყველაფერს ლაბორატორიას ვაკეთებინებთ თბილისში აბსოლუტურად. იმის გამოიწვევით, რომ ჯერჯერობით მაგის საშუალება არ გაუჩნია აქ მაგის გაკეთების. და თქვა და ფინანსური საშუალება გამოჩნდა ამის. აუცილებლად, კი, მე შემდგომში თქვათ ლაბორანტების პრობლემა და სპეციალისტების პრობლემა არ იქნება? როგორც ჩვენ ვითარდებით, ასევე ლაბორატორიაც ვითარდება, უტარებენ ტრეინინგებს, ისე ალბათ მაგის მერსიკოში დაგვეხმარება კიდე შვეიცარიის პროგრამით. ასე რომ ნელა სპეციალისტებს ჩამოგვაღალიბებენ ბოლო ჯამში. ახლა დაიწყო უკვე იმერული ყველის წარმოება, რომელსაც ახლა გაჩვენებთ. აგერა მიმდინარეობს უკვე იმერული ყველის მიღება, ყალიბებში ყრია ყველს. რის შემდეგაც ამას ჩავდებთ მარილწყალში მთლიან ფორმებით. საერთოდ რამდენი სახეობის ყველს აწარმოებთ? ვაწარმოებთ 6 სახეობის ყველს უშვებთ ამჟამად. ძირითადად იმერული, სულგუნი, შემოვლილი ყველი, სულგუნის არის ასე ნაწნაები, რომელიც მაგასაც აქ ვაკეთებთ. ქართული ყველი არის თავყელს რომ ეძახით, ასეთი ქართული ყველი და არის ნახევრად მოხარშული. ისევ ქართული ყველი ლორს ეძახიან, გავრცელებული სიტყვა ლორი ასეთი. საინტერესოა, გამზადების ტექნოლოგია როგორია ლორის? ასე თუ ისე იმერულზე და სულგუნზე ჩვენ არაერთი გადაცემა გავიკეთებთ. ლორის გამზადების ტექნოლოგია ცოტა უჩივა ჩვენი მაყურებლისთვის. კეთილი ბატონო. დიდი არაფერი ისეთი არის, ყველაფერი პროცესი იწყება იმერული ყველიდან. იმერული ყველის შიგით ჭურჭელში მიღების პროცესში ელემენტარულად ამ ყველს მიღებულ ყველს ისევ აგუცმაცებ და შლი ნაწილაკებად, როგორც ხორბლის მარცვლების ტოლ მარცვლებად და მის შემდეგ კიდევ აცხელებ ხელმეორედ 40-50 გრადუსამდე აკყავს და ამიტომ უძახით ნახევრად მოხარშულ ყველს. ამ მოხარშვის პროცესი 51 გრადუსამდე სანამოა ეს ყველი, მას ვათავსებთ მე ყალიბებში, რომელსაც შემდეგ ამი პრესფორმები გვაქვს და პრესავთ გვაქვს მაგის საშუალება წარმოებაში. და დანარჩენი შემდგომ მიდის უკვე პროცენტული მარილწყლების ცვალებადობა.
ვაგდებ ყველით ამ ყველს ჯერ დაბალ მარილწყალში და შემდეგ ცოტა ვაძლიერებ. 6 სახეობის ყველ შენახვა უნდა. სად ინახავთ უკვე შენ? ხო, მაგის საშუალება ყველსაცავები. ეხლა წავუმძანდით იმასაც განახეთ. სიამოვნებით ნახავ. კეთილი ბატონო. შევდივართ ეხლა ყველსაცავში, სადაც ხდება აუ ტემპერატურა და სუნელი საუკეთესო და სასიამოვნოა. ძალიან კარგი რომ მოგეწონათ. ტემპერატურა რამდენი უნდა იყოს საცავში? რადგან ტემპერატურა დავიწყეთ? კი ბატონო, ამ შემთხვევაში არის სადღაცა 10-დან 13-ის ცვალებადებით. 10 გრადუსი ადის, შემდეგ ითიშება აგრეგატები, შემდეგ თავისთავად ირდება ტაიმერები თავს. და ეს ყველა სახეობის ყველისათვის ასეთი ტემპერატურაა საჭირო თუ განსხვავებული რეჟიმია აუცილებელი. არა, ამ სახეობას რასაც ახლა ვაკეთებთ, ეს ტემპერატურა საკმარისი არის. თავი ყოველს იმერულს ლორი უკვე მოწიფებულია და ამოღებულია, მეტი არ უნდა მას. ეს არის კი ბატონო, ეს არის უკვე გამზადებული პროცესი, კი ბატონო. ამასაც დაგასწრებ შემდგომში აუცილებლად თუ დაინტერესებულები იქნებით, კი ბატონო, ნებისმიერ დროს მოგზადებით განვითარებას. თავად ეს შესანახი ფართი რა უნდა დავუცოთ? აი რა არის საჭირო ხედავ აქ აუზებია. ძირითადი ალბათ არის სისუფთავე, ტემპერატურა. ხო, აქაც უნდა იყოს კანალიზაცია უცბლად, რომ აქედან გაედინებოდეს გარეცხილი მასები. უნდა იყოს და არის კიდევ. კი, არის კი ბატონო, აქ ჩანს. თითოეული რეზერვუარი თვითონ უნდა ინდივიდუალურად ცალკე უნდა იყოს და იცლებოდეს, ირეცხებოდეს. სხვა მეტი დანარჩეს თვითონ აგრეგატები არეგულირებენ ამის ტემპერატურას. ყველა სტანდარტი დაცულია ტემპერატურა, ჰიგიენა და ასე შემდეგ. მაქსიმალურად ვეცდებით ბატონო. ახლა ეს გადავშა ჩავდროთ დეგუსტაცია თქვენს პროდუქციას. ძალიან კარგი, დიდი სიამოვნებით. მე მგონი არ შევწყვებით. ნახოთ ადგილზე. თუ შეიძლება ჩვენი პროდუქცია დავაგემოვნოთ. ახლა შევაფასოთ თქვენი შრომის შედეგი, როგორი? დიდი სიამოვნებით. რით დავიწყოთ? როგორ მირჩევთ? დავიწყო სულგუნით? საერთოდ სულგუნი არის ნაკლებად მარილიანი და სულგუნი უნდა დააგემოვნოთ, შემდეგ შებოლილი. ბოლოს ლორსაც დააგემოვნებთ, არის ნაწლავი და ნახოთ რას დაიმსახურებს ჩვენი პროდუქცია. თქვენგან. ნამდვილად ძალიან გემრიელია. სად ხდება უკვე რეალიზაცია? ხო, ძირითადად მიდის ყველაფერი თბილისში. და იქ ვაკეთებთ რეალიზაციას. და კიდე არის პატარ-პატარა მაღაზიები, რომელსაც ვამარაგებთ. დისტრიბუციას როგორ ახდენთ? ჩვენ საკუთარი მანქანა ყავს და იმით ვახდენთ ძირითადად თბილისში. ეს ტრანსპორტირების დროსაც ყველი ინახება სათანადო ტემპერატურას. რა თქმა უნდა, კი ბატონო. ეს სტანდარტების დაცვა, რა თქმა უნდა. კი ბატონო. თქვენი დასახელება როგორ არის მაყურებელმა რო იცოდეს თქვა და ფასი როგორი აქვს? კაზალა დავარქვით. რას უკავშირდება? სულხან-საბა ორბელიანი საკაურია ბოლისელი კაცი იყო ტანძიიდან და ძველქართულად ნიშნავს ყველის ნაჭერს და რატომღაც ეს სიტყვა ამოვირჩიეთ ჩვენს ბრენდად. 6 ლარში ვაბარებთ იმერულ ქსელში. 7.5-ში ვაბარებთ სულგუნს. ლორს ვაბარებთ 12 ლარში, ქარხულს 9 ლარში, შებოლის 10 ლარში ბატონო. პროდუქცია ნამდვილად ძალიან გემრიელია. და მაინტერესებს თქვენი უკვე მომავალი გეგმები. 6 სახეობის პროდუქციაზე აპირებთ. შეჩერდეთ თუ გაფართოებასაც აპირებთ? კი ბატონო, რა თქმა უნდა არა. ესაც ჩვეულებრივია, ნებისმიერ მეწარმის აზარტია, რომ გაფართოვდეს და წინ წაიწიოს. აი ჩვენ ვაპირებთ მაგას ისევ. ვაპირებთ აქ ამ ქარხანაში გამოშვებას არაჟნის, ხაჭოს და მაწვრის ჩამოსვლას ვაპირებთ. კარაქსაც დავაფასებთ ალბათ უფრო ნატურალურ კარაქს. და იქნება ხელის შეფუთვები, იმიტომ რომ მაგის ფინანსები და საშუალება ჯერჯერობით არ მოგვაჩნია. და ასევე ჩამოსასხმეს ძეს პატარა სამაცივე დანადგარებში, ასე თქვა თერმოსებით დავდგავთ მაღაზიათა ქსელში და ჩამოსასხმეს ძეს გავაკეთებთ. ამ ჩამოთვლილი პროდუქციის გამოსაშვება თქვა საკმარისია ეს ტექნიკური აღჭურვილობა თუ ამ მიმართულებითაც აპირებთ უკვე გაფართოებას? გვეხმარება რა თქმა უნდა, მაშინ ისევ მერსიკორში დაგვეხმარება. ანუ ტექნიკურ გადაიერებასაც აპირებთ. კი ბატონო, კი. წარმოების აშენებას ვიღებთ წარმოება თავის თავზე
რომელიც შედება დაახლოებით 60-62,000 ლარი და დანარჩენ დანადგარებს ვალდებულებას იღებს ვერსიკოსი დაგვაფინანსებს ამ დანადგარების შემოტანი, მისი მონტაჟი და ჩამოტანი და ასე შემდეგ. ამ შემდგომი გაფართოება და წარმატება მინდა გისურვოთ. დიდი მადლობა. წარმატებები და ნახვამდის. დიდი მადლობა. გაიხარეთ. უნებელი რძე და ჯანმრთელი საქონელი პირდაპირ კავშირშია ერთმანეთთან. ამისათვის საჭიროა, რა თქმა უნდა, დროული ვაქცინაცია. სოფელ წინწყაროში ვართ, თუ არ ვწდებით ეთრიწყაროს რაიონი. გამარჯობა აკაკი. ჯანმრთელი პირუტყვი რო გყავდეს. რა უნდა გავაკეთო ამისათვის თუ მეტყვი? რა თქმა უნდა, დროული აცრა დამუშავება პირუტყვის და დროულად საკვების მიღება წყალთან ერთად, რომელიც ჩვენთან ძირითადი პრობლემაა წყალი. არის ძირითადად წინწყაროში ბრუცელოზი, ძირითადი პრობლემა არის ბრუცელოზი. ბრუცელოზის გარდა რა დაავადებებია თქვა გავრცელებული ამ რეგიონში და ზოგადად საქართველოში? არის თურქული, არის ჯილეხი. სხვადასხვა დაავადებები, რომელიც ამჟამად არაფერი არ არის ძირითადად ბრუცელოზის გარდა და თურქულის, რომელიც დამუშავებულია თურქულზე, მაგრამ გვია. ესე იგი დროული ვაქცინაცია არის აუცილებელი. აუცილებელი და ჩამოთვლილი ნებისმიერი დაავადების თავიდან აცილება შესაძლებელია? დიახ, დროული ვაქცინაცია და დროული ყველაფერი და თავისთავად აუცილებელია, რომ პირუტყვი არ იყოს დაავადებული. რა ჭირს ამ პირუტყვს? აი ეს უკვე პიროპლაზმოზით არის დაავადებული. როგორც ხედავ, აცრა უნდა ჩაუტაო. არც ჩემთვის მომამზადე. ეს არის ამისთვის. 2 დღე მკურნალობთ ამას. პირდაპირ კავშირშია, ხო? ჯანმრთელი რძე, წენა რაც აღვნიშნე შესავალ სიტუაციაში, ჯანმრთელი რძე და ჯანმრთელი პირუტყვი, რა თქმა უნდა. აი, კიდევ რა აღონიზიებები უნდა გავატაროთ, თქვათ, რომ ავიცილოთ თავიდან რძის დაავადება. აღონიზიებები ძირითადად ჩვენ გქონდა ფერმენტ მომავლის და მოყვანილი ყავდა მოწვეული ჩვენ სპეციალისტები, რომელიც ტრენინგები ჩაგვიტარეს, ანუ აქ ჩვენ საფთიაკთან ყავდა ხალხი მოწვეული და ხალხმა ძალიან ბევრი გაიგო, 3 ტრენინგი გქონდა, თუ არ ვცდები ჩატარებული, ძალიან ბევრი გაიგო ამ მოსახლეობამ, ფერმერებმა. იყო 50 კაცამდის მოსული. იმის მერე ძირითადად კურნალობასაც შეუდგნენ საქონლისას, ჯანმრთელი საქონელიც მიიღეს ძირითადად, როცა ჩაუტარეს ის კურნალობა. და არც საფთიაკი გქონდა აქ წინწყაროში და არც ძირითადად ყველა ხალხი დარბოდა მარნეულში, უბრალოდ ძროხის წამლისთვის და ხარჯი მეტი ჰქონდა და გარკვეული თანხები ჩავდეთ. გავხსენი მე თვითონ აფთიაკი და მე საკუთარი აფთიაკი. ჩემი საკუთარი აფთიაკი და წელს გაზაფხულიდან დაგვაფინანსა წამლებით მოგვეხმარნენ მერსიკორის კომპანია იყო აგროგანვითარების ცენტრი მომავლის ფერმერები. გაძლიერდა წამლების კურნალობაც და ხალხმა სული მოითქვა. ხარჯი არ აქვთ მეტი. საქონელის სამოვიდა ძირითადად სიჯანმრთელისკენ წინ. ვაქცინაცია თქვათ რა დაუჯდება? აი, სრულად რომ იყოს დაცული თქვათ პირუტყვი. ანუ გლეხმა რო აცრას ყველა ვაქცინაცია და დაამუშავა საქონელი, სადღაც 30-32 ლარი უჯდება 6 თვეში. 6 თვეში, ანუ 6 თვის განმავლობაში 6 თვის განმავლობაში ვაქცინაცია, დიახ, ვაქცინაცია მოქმედებს 6 თვე. არ უჭირს მოსახლეობას თანხის. კი, როგორ არ უჭირს? ძალიან ბევრს უჭირს. ანუ 60%-ს უჭირს ის თანხის გაღება, რა. ზოგი არის მოსახლეობაში, აგერ ჩვენთან წინწყაროზეა საუბარი, რა თქმა უნდა დღეს. ჰყავს 2 მეწველი და დაუშვათ 4 ან 5 მოზარდი, ან რომელიც არ იწველება და შედეგს არ იძლევა, მარტო ხარჯი აქვს იმ კაცს. და უხდება ისავა და ის 2 ძროხის შემოსავალი იმ დანარჩენად ხარ ყოფნის არასდროს. ასე გები, ანუ ფინანსური პრობლემები. ფინანსური პრობლემები არსებობს. ძირითადად ვაქცინაცია არ ტარდება სოფელში. ჩატარდა კი წელს იყო. 2 წელია უკვე მოქმედებს უფასო ვაქცინაცია, მაგრამ გვია სახელმწიფო პროგრამა. სახელმწიფო პროგრამით. მოსახლეობა არიდებს თავს ცხრის შემოვლამდის. რო აცრას ეს საქონელი მანამდის და ყიდულობს ზოგი არის ბევრჯერ შარშან ეს მუშაობდი მაგ უფასო პროგრამაში ვიყავი ჩართული. რამოდენიმე ადგილას მივედი, იყო საქონელი დამუშავებული ჰყავდათ. დამუშავებული ყავდა მოუტრიალით უკან. უნდა აგვეცრა 2300 სული წინწყაროში. და აუცილებლად 1700 სული რაღაც. დანარჩენი ვაქცინაცია დავაბრუნდეთ უკან. კარგი, ავცრათ თან. უგრა მოგიხმარებ. თუ შეძლებთ, კარგი. ხო, როგორ უნდა დავიჭირო ის მითხარ.
პროდუქცია და საკელი ეს არის კონტაქტი. კარგი, მე გავიწეს ამას და აბა ძლიერ ხომ მეგონი საერთოდ ვერ იგრძნო ვერაფერი. ეს შენს პროფესიონალიზმზე მეტყველებს. ნებისმიერ სურსათის მწარმოებელი, მათ შორის რძისა და რძის პროდუქტების, მცირე თუ მსხვილი, ვალდებულია მომხმარებელს მიაწოდოს უნებელი სასურსათო პროდუქტი. რძესა და რძის პროდუქტებს ადამიანის ყოველდღიურ რაციონში მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს. თანამედროვე მიდგომით, სურსათის უნებლობა უნდა გაკონტროლდეს მისი წარმოების ყველა ეტაპზე. დღევანდელ დღეს არსებობს მსოფლიოში მიდგომა ფერმიდან სუფრამდე, რაც მოიცავს ფერმას, წველის ადგილს, გადამუშავების ეტაპს, ანუ საწარმოს, გაყიდვის, ანუ დისტრიბუციის ეტაპს და უკვე ჩვენს სუფრას. ყველა ამ ეტაპზე უნდა იყოს უზრუნველყოფილი ჰიგიენის წესების დაცვა. პირველ რიგში, საქონლის სადგომი და გარემო უნდა შევარჩიოთ ისე, რომ ისინი აკმაყოფილებდნენ მოთხოვნებს. ადგილი საიმედო უნდა იყოს და უმჯობესია თუ ის მოუსავლიანი ქარებისაგან დაცული, შემაღლებულ და მზიანი იქნება. ნიადაგი წყალგაუმტარი და სწორი უნდა იყოს. გრუნტის წყლები ნიადაგის ზედაპირიდან 2-2.5 მეტრის სიღრმეზე უნდა იყოს განლაგებული. ფერმა უზრუნველყოფილი უნდა იყოს საკმარისი რაოდენობით სასმელი წყლით. საძოვარზე პირუტყვის გადასადენ ბილიკს სამანქანო და სარკინიგზო გზები არ უნდა კვეთდეს. ფერმის ტერიტორია აუცილებლად უნდა იყოს შემოღობილი, რათა თავიდან იყოს აცილებული ტერიტორიაზე უცხო პირუტყვის შესვლა. მუდმივი სამოძრაო კარი კი სადგომში ქარის საწინააღმდეგო მხარეს უნდა გაკეთდეს. 50 და მეტი ფურის სიმძლავრის ფერმისათვის საჭიროა 200 მეტр² ფართი, რაზეც განთავსდება საძროხე თავისი განყოფილებებით და დამხმარე სათავსები. ფერმის შესასვლელში უნდა დამონტაჟდეს სადეზინფექციო ბარიერი, რომელსაც გაივლის ფერმაში შემავალი ნებისმიერი სატრანსპორტო საშუალება. აღნიშნული ბარიერი გაჟღენთილი უნდა იყოს სათანადო სადეზინფექციო საშუალებებით. ფერმის კედლები, ჭერი და იატაკი ისეთი მასალისაგან უნდა იყოს დამზადებული, რომ დასუფთავების შესაძლებლობას იძლეოდეს. ძის წველის ადგილი განსაკუთრებულ ყურადღებას მოითხოვს. ის დაცული უნდა იყოს მწერებისაგან და სხვა მამნებლებისაგან, ვინაიდან მათ ძალიან ბევრი ბაქტერიის გავრცელება და გადატანა შეუძლიათ. ფანჯრის მინაზე რეკომენდებულია გადაიკრას დამცავი ფირი. მამნებლების კონტროლის მიზნით ფანჯრებზე უნდა დამონტაჟდეს დამცავი ბადე. კარებზე რეკომენდებულია დამონტაჟდეს თვითჩამკეტი მექანიზმი, სამბარა, რაც კარის დაკეტვას ავტომატურად უზრუნველყოფს. განათება შეიძლება იყოს როგორც ბუნებრივი, ასევე ხელოვნური, მაგრამ ის უნდა იყოს საკმარისი. მინის ნათურები რეკომენდებულია დაფარული იყოს პლასმასის პლაფონებით, რათა გატეხვის შემთხვევაში არ დაზიანდეს საქონელი ან არ მოხდეს მათი ნაწილაკები რძეში. ხელსაბანი აღჭურვილი უნდა იყოს წყლით, თხევადის საპნით, ხელების სადეზინფექციო ხსნარით, ერთჯერადი ქაღალდის ხელსახოცებით. დაუშვებელი ფერმაში მუშაობს ინფექციურ დაავადებების მატარებელი პერსონალი. ძროხის მოწველა დაუბანელი და ჭრილობის მქონე ხელებით. სათანადო ტანსაცმლის, თავსაბურავის და ფეხსაცმლის გარეშე მუშაობა. ფერმაში მოსული სტუმრებიც აუცილებლად უნდა იყვნენ აღჭურვილი დამცავი ტანსაცმლითა და ფეხსაცმლით.